ქართული ოცნება გვეუბნება, რომ ჩვენი გმირები, რომელთაც ყოველ აგვისტოს გლოვობთ, დაიღუპნენ საკუთარ მოსახლეობასთან ბრძოლაში. ქართული ოცნება გვეუბნება, რომ მეორე ქვეითი ბრიგადის საინჟინრო დანაყოფის მებრძოლები, შინდისის გმირები და სხვა გმირები, რომლებიც დაეცნენ ამ ბრძოლაში, შეეწინენ შეცდომას. ჩვენ ჯერ საქართველოს წევრი ვეტერანები როგორც თავდაცვის სამინისტროს, ასევე სხვა ძალოვანი უწყებების და ბევრი მათგანი, ვინც ჩემს უკან დგას, მონაწილე არის უშუალოდ ამ ბრძოლების. ვაცხადებთ, რომ პოლიტიკური მიზნებისთვის გამოყენება ქართული მებრძოლების გმირობის მიგვაჩნია არასწორად. ჩვენ სიმართლით ვიბრძოლებთ, რათა ერთხელ და სამუდამოდ დასრულდეს საუბარი იმაზე, რომ თუ ვინ დაიწყო ომი. ომი დაიწყო რუსეთმა. რუსეთი არის ოკუპანტი. ქართველი გმირები დაეცნენ იმ მიწისთვის ბრძოლაში, სადაც ჩვენი მამაპაპათა კუფოს ფიცარია. დიდება ქართულ ჯარს, დიდება გმირებს, დიდება საქართველოს. მადლობა.